რაგბში უკვე დაიწყეს დიდი ტექნოლოგიური რევოლუცია, როდესაც გამოიყენება სხვადასხვა სენსორები მოთამაშეების სტატისტიკის ასაღებად. საქართველოში იყო 20 წლის და იყო დაინტერესებული ტექნოლოგიებით და მუშაობდი ამ დარგში, განსაკუთრებით თუნდაც სამეცნიერო კვლევების ტექნოლოგიების მიმართულებით. არის ძალიან გამომწვევი, რადგან ამ მომენტში გადადის საქართველოს ტექნოლოგიურ რევოლუციას, ტექნოლოგიურ შეცვლას, რომელიც თქვათ ევროპაში და ამერიკაში გარკვეულ დროს წინ მოხდა. ჩვენ ვართ პირველი თაობა, რომელსაც რეალურად აქვს შესაძლებლობა, რომ ჩაერთოს ამ სოფლიო მასშტაბის თუნდაც კვლევები იქნება განვითარება ტექნოლოგიის და უკვე მამას აუწყოს ფეხი. რაგში როგორც ვთქვით, მთავარი მიზანი არის ველოსადება, რაც შეიძლება მეტის და შეიძლება შევადაროთ თუნდაც ცხოვრებას, ტექნოლოგიურ მოღვაწეობას, რომელშიც რაც შეიძლება მეტი წარმატება, რაც შეიძლება ინოვაციური მეტი პროექტი უნდა განახორციელო, რომელსაც ექნება გავლენა ბევრ ადამიანზე. ეს სიტუაცია სულ უფრო აზრებს იმის საშუალებას, მოდოების შედეგად შევძლოთ ჩვენი ველო, ჩვენ დრო დავთვალოთ.